რა არის, იცი? დიდი ვინმე კი არა ვარ და რაღაცა არ გეგონება. ყველა როგორ მოგიწევს, გეკითხება, როდის დაიბადე, სად დაიბადე, რომელ წელს და ეხლა რაღაც არასტანდარტული ფორმატით მინდა გამოგვივიდა დიალოგი და მიხარია. ძალიან გვიხარია ჩვენც თქვენი ეგ შეფასება. ვაი, შენ გენაცვალოს ჩემთვის. სულ იმას ფიქრობდი, ეხლა მე რო ვიღაცამ დამიჭიროს. გან არ გამიყიდია, კი გამიყიდია, მაგრამ სულ იმის შიში მქონდა, რომ ვიღაცამ რო ხელი ჩამოვლოს ამ დროს, მამაჩემს გული გაუსხდება. აი იმაზე ვფიქრობ მე. აი მამაჩემი იყო საერთოდ მისგან არ მახსოვს. ნუ გინება საერთოდ არ იცოდა, მაგრამ აი ხო შეიძლება შვილს დავძო აი მამა ძაღლო ან რაღაც. არა. მამაჩემის ნახევარი არა ვარ მე ჩემ შვილ. მე უფლებას ვაძლევ ცუდიც თქვა რაღაცა. ან წადი თქვენი ავიდეს ამ მივიჯახუნო რაღაცა. შენ ყველა ბავშვი ულამაზესია და შენი ხო ყველას ჯობია რა და იდის გარჯით მოწეულო სიწითლისგან დაბრაწულო კან დამსკდარო ბროწეულო ეხლას მახსოვს. მე რატო გაწოლი მინდოდა თმა წამოსულიყო და მერე მოვიდოდი, მაგრამ მეც მინდოდა ბატონო თავი, მაგრამ აღარ მოდის. ჩემი პროფესიის გამო იშვიათად ვცდები და ის აი თქვენი პატიოსნით ამ სიყვარულით როცა ეს როგორც ის ლაპარაკობს თავის შვილებზე, არ შეიძლება შვილებმა ეს არ დაინახო.